Ზუგდიდში არტ გალერეაში ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდული საკრებულოს ორგანიზებით ტარდება პოეზიის საღამო. პოეზიის საღამოში მონაწილეობას იღებენ ქუთაისიდან ჩამოსული სტუმრები, რომლებიც შემოგთავაზებენ სხვადასხვა სახის ნომრებს, როგორც მუსიკალურს, ასევე ლექსებს შემოგთავაზებენ, აგრეთვე დღევანდელ დაგეგმილ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებენ, როგორც ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდული საკრებულოს წევრები, რომლებიც შემოგთავაზებენ თავიანთ მიერ დაწერილ ლექსებს, აგრეთვე სხვა პოეტების მიერ დაწერილ ლექსებს, აგრეთვე სტუმრად მოწვეული ყავს ახალგაზრდა პოეტთა ასოციაცია, რომელიც შემოგთავაზებს თავიანთ შემოქმედებას. აგრეთვე სტუმრები ყავს გამის თვითმართველობის წარმომადგენლები და მოწვეული ყავს პოეტები, რომლებიც დღესდღეობით ჩვენ ქალაქში ძალიან ცნობილია. პოეზიის საღამო, რომელიც ჩატარდა არტ გალერეაში, მოხდა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდული საკრებულოს ინიციატივით ან მათი ორგანიზებით. ზოგადად ეს პროექტი ხორციელდება არასამთავრობო ორგანიზაცია „ადამიანი კანონი თავისუფლების მიერ“ და რომელსაც ყია სამბად ახალგაზრდული საკრებულოს 64 მუნიციპალიტეტში. შესაბამისად, ამის განსხვავებული რომელიც ტარდება დღეს, ბუნებრივია კარგი არის იმით, რომ ახალგაზრდებიდან აქტიურად ჩართული კულტურულ ღონისძიებებში და მე დარწმუნებული ვარ, რომ და ფასობეთ გეტყვით და დავაანონსებ, რომ ისინი არაერთ მასშტაბურ ღონისძიებას გეგმავენ, მსგავს კულტურული იქნება თუ სპორტული, რეგიონის მასშტაბით, რომელიც არის თავისუფლად ახალგაზრდების განვითარებისთვის ძალიან კარგი. ზუგდიდი ძალიან მომწონს, შემდეგ ახალგაზრდები ძალიან მომწონს და პირველად ვიმყოფები ამ ღონისძიებაზე, ქუთაისიდან ვარ მოწვეული, პოეტის რანგში დავყრელი, რა ვიცი, ყველაფერში კი ვარ. კარგი ახალგაზრდობაა რა და წარმატებას ვუსურებ და კიდევ ერთხელ ვესტუმრები ზუგდიდს, ერთხელ არა, ბევრჯერ, თუ მომიწვევენ, რა თქმა უნდა.